კვირას 25 ივნის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში წმინდა სინოდის წერმღვდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და მოუწოდა გააძლიერონ ლოცვა, რომ ბოროტმა ძალამ ვერ შეძლოს საქართველოს დაპყრობა. ასევე დალოცა შუკაკიძეების გვარი. სახელისა მამისათა და ძისათა და წმინდის ასურისათა ჩვენთან არის ღმერთი. არც და იყო. დაღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. მართლაც საოცარია განგება ღვთისა. აღამაღლებს რჩეულსა ერისაგან თვისისა. ესე იგი, ერი უნდა იყოს ღვთისა, რომ მისგან აღამაღლოს უფალმა რჩეული ერისა თვისისა. ერი უნდა იყოს ღვთისა, ერი უნდა იყოს კეთილის მყოფელი, ერი უნდა იყოს მორწმუნე, რომ აღამაღლოს უფალმა რჩეული ერისა. ასეთი რჩეული იყო იოანე მხედართმთავარი საქართველოს ჯარისა. და აი ამ მხედართმთავარმა გადაწყვიტა წასულიყო ათონის მთაზე და მიეღო ბერობა. წმინდა იოანე განსაკუთრებულია, მან მიიღო მონაწილეობა უფრო სწორედ უხელმძღვანელა ჯარსა, რომელმაც ებრძოდა ვარდასხლიაროსა. და ვარდასხლიაროსი იყო ბიძა კონსტანტინოპოლის მეფისა. და მას უნდოდა ჩაგდება ხელში უფლებების კონსტანტინოპოლის სამეფო ტახტისა. და დედოფალი და მეფე მიმართებს ქართველ ბერებს და ბერებმა გამოყვეს თორნიკე ერისთავი, ჩამოიდა საქართველოში და წაიყვანა ჯარი და ფაქტიურად გადაარჩინა ბიზანტიის იმპერია. დღეს ჩვენ დღესასწაულობთ მის დღეს და მისი ლოცვით, მისი ვედრებით ღმერთმა დალოცოს და გაანთავისუფლოს ხილული და უხილავი მტრებისაგან საქართველო და საქართველოს ეკლესია. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი განსაცდელი ხდება წინაშე, ჩვენს წინაშე, ღვთის მადლით ბევრი რამ კეთდება სასიკეთო და განსაკუთრებით ონკოლოგიური ავადმყოფობით
დამძიმებულ ბავშვებისათვის. შეიქმნა სპეციალური ფონდი, რომლის შესახებ ახლა თქვენ მოისმენთ. საქართველოს სოლიდარობის ფონდმა 2014 წლის ივნისიდან დღემდე ქვეყნის მასშტაბით 7-ზე მეტი საჯარო უწყების და 70 ორგანიზაციის მხარდაჭერით 10 მილიონ ლარამდე თანხის მობილიზება და ონკოლოგიური დაავადების მქონე 400 ბავშვის და 22 წლამდე ახალგაზრდის დაფინანსება შეძლო. სოლიდარობის ფონდის შექმნიდან დღემდე ჩვენს ქვეყანაში ონკოლოგიური დაავადების მქონე არც ერთი ბავშვი და ახალგაზრდა უსახსრობის გამო არ დაღუპულა. ეს ისტორიული შედეგია, რომელიც 10,000-ობით ჩვენი მოქალაქის მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი და ამ შედეგის შენარჩუნებისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის მხარდაჭერა. საზოგადოების ნაწილი უკვე ჩართულია ქველმოქმედებაში. ვისაც გექნება სურვილი, თქვენ ჩაერთეთ, რომ კიდევ მეტ სიმძიმეს სენით დაავადებულ ბავშვს და ახალგაზრდას დავეხმაროთ. მე მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომელთაც დაარსეს ეს ფონდი, შრომობენ ჩვენი ბავშვებისათვის, ზრუნავენ ჩვენი ბავშვებისათვის და ღმერთმა მშვიდობა და სიხარული მოგანიჭოთ. დღეს ჩვენ ვლოცავთ შუკაკიძეების გვარსა, ღმერთმა დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ, ღმერთმა გაგამრავლოთ და გაგაძლიერებ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი და მხსნელი. კიდევ ერთხელ მოგმართავთ თხოვნით, რომ გავაძლიეროთ ლოცვა, რათა ბოროტმა ძალამ ვერ შეძლოს დაპყრობა საქართველოსი. ჩვენთან არც მერ არც და იყოს ჩვენი ზეგზელობით.